ოპოზიცია თბილისის მერისა და ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელის ირაკლი თავარდგელაძის პასუხისგებაში მიცემას ითხოვს. მიზეზი ორბელიანის ტერიტორიაზე მიმდინარე უკანონო მშენებლობა არის გამოც საკრებულოს ოპოზიციამ დღეს გენერალურ პროკურატურას გამოძიების დაწყების თხოვნით მიმართა. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ თბილისის ქონების მართვის სააგენტომ ბიძინა ივანიშვილის კომპანიას, რომელიც ორბელიანის მოედანზე უკანონო მშენებლობას ახორციელებს, მოედნის გარკვეული ტერიტორია საჩუქრად გადასცა, რაც ოპოზიციის თქმით სიცხლის სამართლის დანაშაულია. ნაციონალური მოძრაობა პროკურატურისგან ითხოვს, რომ დადგინდეს როგორც კახი კალაძის, ასევე ირაკლი თავარდგელაძის დანაშაულებრივი ქმედება და ორივე მათგანი პასუხისგებაში მიეცეს. გვაქვს ეჭვი, რომ ბიუჯეტის სახსრებით მოხდა სწორედაც მილიარდელი ივანიშვილისთვის დამატებით მშენებლობის დაფინანსება და კალაძეს ამაზე პასუხი უნდა მოითხოვოს და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, ასევე კალაძის და თავარდგელაძის პასუხისმგებლობის საკითხი. ეს თავარდგელაძე არის ადამიანი, რომელიც ტოტალიზატორ მაქსბეთში, კალაძის ტოტალიზატორში იყო კალაძის პირადი იურისტი და დღეს სამწუხაროდ ეს ადამიანი განკარგავს თბილისელების ქონებას და როგორ განკარგავს მილიარდელ ბიძინა ივანიშვილის დამატებით მისცა განუცხვისებელი ქონება.